Окупантების უკანონო ტყვეობაში მყოფ ზაზა გახელაძე შესაძლოა ოჯახთან შეხვედრის საშუალება მისცენ. Საქართველოს მოქალაქემ არ არსებული დანაშაულისათვის ცხინვალის ციხეში კიდევ 11 წელი უნდა გაატაროს. Მისი გათავისუფლება ქართული მხარისთვის ყველა სხვა ფორმატის მსგავსად ერგნეთშიც ერთ-ერთი უმთავრესი მოთხოვნა იყო. Მოლაპარაკებებში ჩაერთო ეუთოს გენერალური მდივანი ჰელგა მარია შმიდის ვიზიტის მეორე დღე საკმაოდ დატვირთული აღმოჩნდა. Ergnetshi rigit miase shekhvedris shemdeg gairkva rom shesadzloa zaza gakheladzis ojakhis tsevrebs tsinvalshi gadasulis da saokupatsio dzalebis mier ukanonot dakavebulis nakhvis sashvaleba mietset rodis da ravitarebashi es jerjerobit utsnobia gagrdeldeba mushaoba manam sanam shedeg sardadebi murta da gatavda mokne da konkretuli pasukhi eti da igive presatsinivi kamiot Ergnetis rigit miase shekhvedris gakhsnas dges da esro eutos generaluri mdivani. Helga Maria Schmidtma tkva rom es shekhvedra aris qolaze efekturi formati dadzabulobis ganmukhtvistvis. Инцидентების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმების შეხვედრა გახდა შეუცვლელი საშუალება დაძაბულობის განმუხტვისთვის. Საუბრობთ და მუშაობთ იმაზე, რომ კონფლიქტის შედეგად დაზარალებულ მოქალაქეებს პრობლემები შეუმსუბუქდეთ. დღეს ეუთოს გენერალური მდივანი შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, სადაც საუბრის ერთ-ერთი მთავარი საკითხიც ზაზა გახელაძის და ყველა უკანონოდ დაკავებული საქართველოს მოქალაქის გათავისუფლება იყო. ეუთოს გენერალურმა მდივანმა შეხვედრაზე მაღალი შეფასება მისცა კავკასიის საკითხებში საქართველოს მედიაციას და მიმართულებით პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის ჩართულობას. Конфликтის რეგიონებში არსებული მდგომარეობა ჟენევის საერთაშორისო და ერგნეთის მოლაპარაკებები დღეს ის მთავარი თემებია, რომლებიც ეუთოს გენერალურმა მდივანმა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრისას განიხილა. საქართველო არის ეუთოს ძალიან აქტიური და ძვირფასი პარტნიორი. Ამ ფაქტს ხაზი გავუსვის საგარეო საქმეთა მინისტრთან ძალიან კარგი დისკუსიის დროს. ჩვენ ვისაუბრეთ თანამშრომლობაზე და ეუთოს როგორც ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების თანათავმჯდომარის წვლილზე. ეუთო და ევროკავშირის მონიტორინგის მისია საქართველოს აგრძელებს მონაწილეობას ამ პლატფორმაში, რომელიც წარმოადგენს ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების ელემენტს. ვისაუბრეთ უკანონო დაკავებებთან დაკავშირებით. საუბარი იყო ასევე საქართველოს მოქალაქის გახელაძის უკანონო დაკავების ფაქტთან, რაც ძალიან ართულებს მთლიანად პროცესს. საქართველოში ვიზიტის ფარგლებში ჰელგა მარია შმიდი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორების საკითხებში სახელმწიფო მინისტრსაც შეხვდა. დეტალურად განიხილეთ საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში არსებული მძიმე ჰუმანიტარული და უფლებრივი მდგომარეობა, საქართველოს მთავრობის შერიგების და ჩართულობის პოლიტიკის ფარგლებში, როგორც განხორციელებული ასევე დაგეგმილი ნაბიჯები, მათ შორის ახალი ინიციატივები. Ეუთოს გენერალური მდივნის რანგში ჰელგა მარია შმიდი საზღვარგარეთ ერთ-ერთი პირველი ვიზიტით სწორედ საქართველოს ეწვია, რაც უცხოელი დიპლომატის თქმით იმაზე მეტყველებს, რამდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ეუთო ქვეყანას.